ჯგუფი ეგარი მოიწვია პროექტმა ჩვენებურებმა ესპანეთში. ბარსელონაში ვიმყოფებით ახლა ეს ჩანს კიდევაც. ეს არის ერთ-ერთი ცენტრალური დარბაზი, რომელსაც ჰქვია ლა აუდიტორია. აქ გავმართავთ დღეს კონცერტს პროექტით ერთხელ კავკასიაში.
ეგარი თავის სახელით არსებობს მხოლოდ ერთი წელია და აი ამ ერთ წელიწადში ჩვენ ახალი პროექტი პროგრამა გავაკეთეთ, რაც მოახერხეთ და ახალ ეს ალბომი გამოვესით. საქართველოში ჰქონდა რამოდენიმე გამოსვლა და შემდეგ მოგვიწია, აი პირველი ესე ვთქვათ გამოსვლა უცხოეთში არის ჩვენებურების მოწვევით. მადლობ ჯგუფი ეგარი, პატა გაბუნია, დათუნი კასხირკლაძე, ბონდო ცხედიანი, დავით ჩანიძე, დიმიტრი სატან დელიძე, ზვია თოთიაური, ალიკო პელეხიზანიშვილი, ხვიჩა ხვთისიაშვილი. ჩვენ კომპოზიციები შეიცავს რაღაც ელემენტებს სხვადასხვა მუსიკალური მიმდინარეობებისა. ვცდილობთ ახლა ჩვენი მუსიკა ისეთია, რომ ისე გაკეთებული გავდეს რა, ცოტა აქეთ ფლამენგოსაც გავდეს, ცოტა სხვა ევროპულ მუსიკასაც გავდეს და ოღონ ძირი იყოს ქართულ. ისე არ არის, რომ ეს უფრო ფლამენგოზეა ეს აწყო, არა. ეს კომპოზიციები სახდენი არის ამის ქართული. შემდეგ არის ბლუზის ელემენტები, ფლამენკო, ჯაზის რაღაცა, უფრო მსუბუქად ჯაზი. ეთნო ჯაზია რა, ქართული შერწმული ჯაზთან. თვითონ ქართული მუსიკა რო წარმოწეულიყო წინ, უფრო ამას ვცდილობ ჩვენ პროექტში, რომ ეხა არ იყოს იმდენი ჯაზი, რომ ეს ქართული რაღაც დამხმარე არ აღმოჩნდეს მხოლოდ რაღაცა ესეთი ზოგად ეთნო ჯაზის დამხმარე. გვინდა რომ მაინც ეს ქართული მუსიკის ეს სიმდიდრე სასიმღერო იქნება, ეს თუ ინსტრუმენტალური მუსიკის ეს სიმდიდრე მაქსიმალურად რაც შეგვიძლია წინ გამოვწიოთ. მაგრამ აი ამათი და თანამედროვე კულტურების სხვადასხვა ესე ვთქვათ მუსიკალური მიმდინარეობის და კულტურების დახმარება. სასაც ავაჟღერეთ ჩვენი რამოდენიმე კომპოზიცია, იქ ესპანელებმა ასე ვთქვათ თავისი ლუკმაც, ესპანელმა მსმენელმა თავისი დაინახა. შესაძლოა მოვიდა ბევრი აკაური ესპანელები და აი ჩვენი გვესმისო, ჩვენი რაღაც ელემენტები დევს ამ მუსიკაში. ყველა ილეთი რაც არსებობს გიტარაში, ანუ ფლამენკოს დაკვრის დროს, თითქმის ერთი და იგივე ანალოგია ჩონგურზე დაკვრის დროს. ესე იგი, ისიც კი, რომ სიმებზე დაკვრის დროს დეკაზე თითის დარტყმა, ანუ დოლის აყოლება ტრადიციულია ქართულშიც, ჩონგურშიც და გიტარაშიც. ძალიან, აი ძალიან გავს ერთმანეთს. თითქმის შეიძლება ითქვას, რომ მათ ცნობილ აკომპანიმენტის, ესეთ ფლამენკოს აკომპანიმენტის თანხლებით შეიძლება იმღერო რომელიმე ჩვენი ისეთი ცნობილი თუშური სიმღერა.